მადლობა რომ დაგვითმეთ დრო ხა ჩვენი წინასწარმარი ამბობდა რომ პასუხისმგებელი პირები სადარიან ამ დროს და ჩვენ უნდა ვისმენდეთ ახსნა განმარტებებს არის თუ არა საკმარისი პასუხები რაც მოვისმინეთ გამომწვევ მიზეზებზე და იმაზე რომ მარტში დასტაბილურდება ერთგვარად ეს ვითარება რა კითხვები დაგჭირდა როგორც არის იმიტომ რომ ეროვნული ბანკი მუდმივად იმეორებს ამ მაღალი ინფლაციის პირობებში რომ მისი გავლენა შედარებით დაბალია მიუხედავად იმისა რომ ყველაზე ძვირი ღირს ახლა ლარი რაც კი ოდეს მეღირებულა ბოლო periodis istoriashi rats chven gvaxsos da es 14%-ian inflatsia ziritadat ganpirobebulia imit rom saertashorso fasebi izrdeba martlats izrdeba naftobzets sursatsets da ase shemdeg magram gaugebari ai is natsili rasats mam batonma mamukamats isaubra rom tavrobats დღეს გავრცელდა განცხადებები ეკონომიკის სამინისტრო, ფინანსთა სამინისტრო, ეროვნული ბანკის თავად ამბობენ, რომ აი შემდეგი თვეებიდან დასტაბილურებას დაიწყებს. ალოგიკური ამ ყველაფერში ის არის, რომ თუ ეროვნული ბანკი ამბობს, რომ მე მაქვს მცირე გავლენა ამ ინფლაციის მართვაზე იმის გამო, რომ ეს იმპორტირებული ინფლაცია რეალურად საზღვარგარეთიდან მომდინარეობს, მაშინ როგორ დაიწყებს დასტაბილურებას? სად არის პასუხი? არ ვიცი, მთავრობა დაურეკავს ვინმე საერთაშორისო ბაზარზე და ეტყვის, რომ ნავთობი გაიაფდეს, თუ აი ეს პროცესი რანაირად უნდა იმართოს ამაზე პასუხი? Ხები ნამდვილად არ გვაქვს სამწუხაროდ. Თუმცა ეს საინტერესოა კიდევ ერთხელ მიზეზები, როცა საუბრობთ ლარის გამყარებაც ნახეთ დღეს ეს ყველაფერი ერთმანეთთან რომ ავუხსნათ მაყურებელს რა კავშირშია ბოლო ერთი კვირა თითქოს მიდის გამყარება, აი რა კავშირშია ერთმანეთთან თან პარალელურად ხედავთ ინფლაციას. Ну, ეროვნული ბანკი ამბობს რომ ლარის გამყარებას განპირობებულია მნიშვნელოვანწილად იმით რომ მან გააძვირა ლარი და გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა იწვევს ლარის გამყარებას. Და ლარი ახლა არ მყარდება რეალურად დიდი ხნის განმავლობაში მყარდება და ინფლაციურ პროცესებს სულ გასდევს თან. Თუმცა მოთხოვნის შემცირება როგორც ასეთი ესე არ ჩანს, იმიტომ რომ რეალურად რა არის მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების მიზანი, ხო? ეროვნული ბანკი ლარს იმიტომ აძვირებს, რომ ადამიანებმა ნაკლები დახარჯონ, ნაკლები სესხი აიღონ, შესაბამისად ნაკლები შენაძენები გააკეთონ. Თუ ეს არის მიზანი, მაშინ რატომ ვერ ხედავთ, რომ დაკრედიტება მცირდება, არ მცირდება? Და ამას აქვს თავისი მიზეზები, რატომაც არ მცირდება. Იმიტომ რომ ეროვნული ბანკი აკეთებს ერთს, მთავრობა აკეთებს მეორეს. Მაგალითად, როცა ინფლაცია და თან ასეთი მაღალი, არ შეიძლება მთავრობამ წაახალისოს იპოთეკური სესხების სუბსიდირების პროგრამით, იმიტომ რომ გამოდის რომ ადამიანებს უბიძგებს რომ ყველაზე ძვირ მომენტში აიღონ იპოთეკური სესხი, გაიზარდონ ვალდებულებები, იმიტომ რომ წაახალისებს მათ ამისკენ. Ესეთი პოლიტიკა გაუგებარია, შეუძლებელია ეროვნული ბანკი აკეთებდეს ერთს, მთავრობა აკეთებდეს მეორეს, თუ ერთმანეთთან არანაირი შეთანხმება არ არის, ანუ ვერ იმართება ესე იგი. Თუ დღეს სოციალურ ქსელში პოპულარული იყო პოლონეთის მაგალითის განხილვა, ინფლაციასთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება, სადაც ესე იგი 8.6%-ზე იყო ნიშნული დამზრდის საპასუხოდ დღგ-ის დროებით შემცირების გადაწყვეტილება მიიღო, იქ საუბარი იყო ასევე ბუნებრივი აირის სასუქის დღგ-ის გადასახადის შემცირებული ენერგოპროდუქტებზე გარკვეული დროებითი ეფექტი ამან მის და იყო პოლიტიკურ წრეებში ამაზეც დისკუსია, რადგან კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიებს აქვს სწორედ ეს ხედვა. ხო, არ ვიცი, ახლა გადასახადების შემცირების ნაწილში მე არ მგონია რომ ეს იყოს გამოსავალი საქართველოს შემთხვევაში, ჩვენთან ისედაც ძალიან დაბალია გადასახადები რეალურად მართლა, ამიტომ ახლა გადასახადები რო შევამციროთ, მივიღებთ იმას რომ ბიუჯეტში ფული უბრალოდ აღარ მოგროვდება, იმიტომ რომ დონორების აღარ მოგცემენ 2022 წელს და რეალურად აღარ გვექნება. თუმცა მთავრობის ხარჯვის პრიორიტეტები რო ცალსახად გადასახედია და ეს უაზრო ხარჯვა არ უნდა ხდებოდეს, რომელსაც არანაირი ეკონომიკური ეფექტი არ აქვს და ინფლაციას კიდევ უფრო მეტად წაახალისებს, იმიტომ რომ ადამიანები მეტ ფულს ხარჯავენ, ეს ნამდვილად არის ერთ-ერთი გამოსავალი ჩემი აზრით, რაც შეიძლება წაეხმაროს ისედაც გამწვევებულ სიტუაციას, მათ შორის ახლა უკრაინა-რუსეთის დაძაბულობას კიდევ უფრო უარესი ასახვის მქონე შეიძლება იყოს, იმიტომ რომ კიდევ უფრო მეტი წნეხი გაჩდება ნავთობზეც, ბუნებრივ გაზზეც და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ისევ გადმოგვეცემა იმპორტირებული ინფლაციის სახით და როდესაც შენ ისედაც ძალიან ცოტა მექანიზმი გაქვს შენს პატარა ქვეყანაში შემისთვის რომ ფასები აკონტროლო, რადგან იმპორტ დამოკიდებული ქვეყანა ხარ, მე მგონი იმ ნაწილში მაინც სადაც გავლენა შეგვიძლია გქონდეს, უფრო წინდა ხედულები უნდა ვიყოთ. Და ამ შემთხვევაში რა შეიძლება იყოს ყველაზე ეფექტური მექანიზმი სწორედ გავლენის მოსახდელად? აი ექსპერტთა წრეებში რა ტიპის დისკუსიაა, რომ ესეთი შემსუბუქების ეფექტი რა შეიძლება გქონდეს, გარდა იმისა რომ ზოგადად თვითონ პოლიტიკა არის გადასახადი თან მიმდევრული უნდა იყოს ყველაფერი რაც უკვე ახსენე, აი ამის გარდა კიდევ რა შეიძლება იყოს ის რაც ერთგვარად ჩვევას მისცემდა პროცესს?
ერთი რო ეკონომიკური აქტივობა უნდა გაიზარდო ადამიანების უნდა გამდიდრდნენ, იმიტომ რომ გაზრდილი ფასები მათზე იმიტომ აისახება ასე მძიმედ, რომ ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი ღარიბი ადამიანი ყავს და როცა ვედარებით ხოლმე მაგალითად აი ევროპაშიც რეკორდულად მაღალი ინფლაცია და ამერიკის შეერთებულ შტატებშიც რეკორდულად მაღალი ინფლაცია, ნამდვილად ასეა, კი გლობალური პრობლემა ინფლაცია, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამ საშუალო სტატისტიკური ამერიკელი ზუსტად ისევე ზარალდება ინფლაციით, როგორც საშუალო სტატისტიკური ქართველი, რომლის შემოსავალი ბევრად ნაკლებია და ბევრად გაზრდილი ფასი აქვს. შესაბამისად, ხო, ერთი შვება იქნებოდა ზუსტად ეს, რაზეც ვისაუბრე, რომ მთავრობამ უნდა იყოს ეროვნულ ბანკთან კოორდინაციაში, რომ არ ხარჯოს ისე, რითაც ინფლაციას ახალისებს და ჩვენ უყურებთ, რომ მთელი გასული წლის განმავლობაშიც და წელსაც ეს გრძელდება და მთავრობა არანაირნაბიჯს არ დგავს იმისთვის, რომ ამ ხარჯვის პრიორიტეტებს, სუბსიდირების პროგრამებს, დაუსაბუთებელ ხარჯებს გადახედოს და აღარ გაწიოს. კი არა, და ხელფასები გაზარდა საჯარო მუხელებზე, რაც ისევ ბაზარზე ხვდება დამატებითი ფული. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც უნდა გათვალისწინებული იქნას, იმიტომ რომ ბაზარზე უნდა მოხდეს ნაკლები ფული და ვიდრე ეს ერთი იქით მიდის და მეორე აქეთ მიდის, ეს არის. შედეგი იქნება ის, რაც გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა ანა ჩართვისთვის, განმარტებებისთვის. ანა ცხოვრებაა ფორმულას ბიზნესის რედაქციის ხელმძღვანელი იყო, კომენტარის სტუმარი.